თედო ბიჭო. დაინახე როგორი ზალის კამივით ლამაზი ფეხები აქვს მოგონს აა. და ჩუმე ეგ ისენა თორე წაგიგდებენ წიხლქვეშ. ვინა ბიჭო? ეგ გოგოები მომერევიან. გოგო არა. ძმა, მამა, ბიძაშვილი, რავი ეყოლება ვიღაცა და ეგ მაგ გაციებულ თავ გაგიჭეჭყამენ ღელეხვლიკივით. რა შენ ცოლება რა მოაჩნდა არც ერთი ეგეთი რა. აღმააჩნდათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ფეხები მამჭამეი. ეგება ფირუზა მივაშკაცოს და გაგიჭეჭყოს ეგ თავი. სად დაგდია ამდენ ხან ეგ კაცი ბიჭო? დავიჯერო საათი არა აქ სახლში კაცო. საათი რო არა ქონდეს ბიჭო. ნინო 8 საათის მერე არ უშვებს სახლიდან და მაგა როგორ გაიგებდა? ნუ მარცხვენ ბიჭო. გარცხვენს ფირუზა და მე გართობ. რა მაგარია რა. სად არის აქამდე მეეთრე დროზე რა? არაცალე ადამიანო, თავი ხო უნდა დაიფასო ცოტა კაცო. რა თავი უნდა დაიფასო? ნინო მომყავს ცოლად, ფირუზა კი არა. ახლა კარგად მამისმინე. თუ ფირუზა იტყვის უარს, მოვიტაცებ. ვისა ბიჭო, ნინო, ოი კაცო. ნინოსა შენა კაცო, მე ფირუზაი მოვიტაცებ. ფირუზა რა ჩემ ფეხებად მინდა, სულ გააფრინე შენა რა ამ ბოლო დროი. მართალი ხარ ის, რა ჩემ ფეხებად გინდა. მაგრამ მე გადავმალა. რო იქორწინებთ? ბალღი რო გეყოლება ჩემ და ნინოსა. აი მერე გამოვაჩენ. ნეტა არ აჭრაჭუნებდე შენა რა. რა მაგარია. ეგ მაგა კიდე მაქედან ნუ კი უბერამ პირიქით უნდა ექნა ბიჭო. პირიქითა? უკან უნდა ამოიწვევო აბუეტო. მერე ეგრე ვაკეთებ რა გაიყო.